Деда деба. Деда мокдебо титирива. 26 კვანძიანში მაქვს ავთვისებიანი, რომელიც გუდავს. ქონებას კარგავ, გულის არი თმია მაქვს. 4 დღე მე ბავშვები შაქრიან წყალზე მყავდნენ. ოცანი მტკივა სამწერისია. დღეს რა ჭამე? არაფერი. არაფერი არ არის სახში. გუშინ რა ჭამე? არაფერი. ყველა წამს პისი უყურებ. მეტადაც ველი არ მოკვდა, ციარი დავდივა. მოვიდა პატარა და მეკითხება, დედიკო ის ბალახები რო არის, არ იჭმევა, რომ მოხარშოთ. როგორ ვაჭამო ბალახი ბავშვს? დაუნის სინდრომიანი ბავშვი მიზის კალთაში და გულის მანკეთ მყავს. ამას პამპერს ვერ ვაცილებ, კი არის 5 წლის, მაგრამ ეს არის ჩემი გაჭირება. ცუდად ხდება შიმშილის გამო. კრინჩხებში მივარდება, ფერი ეკარგება ბავშვს. გადმოდის გუჟი, როშია. ოდნავი ლუკმა რომ მიაწოდო მაგ დროს, ეგრევე გამოდის მდგომარეობიდან. ერთადერთი მაქვს ჩვენი საქართველოს იმედი, ჩვენი კეთილი ხალხის იმედი, ლუკმა პური მაინც ქონდეთ ბავშვებს სახლში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.